საქართველოს კუთხეების მიხედვით, მევენახეობა მეღვინეობის კუთხეების მიხედვით, ქართული ვაზის ჯიშების საკმაოდ დიდ მრავალფეროვნებას ხვდებით ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ და საკმაოდ ისეთი ცნობილი ვაზის ჯიშები, საქვეყნო ცნობილი ვაზის ჯიშები გვაქვს ჩვენ, რომელთა ღვინოც ცნობილი არა მხოლოდ საქართველოში, არამედ საზღვარგარეთაც, რკაწითელი იქნება, ეს საფერავი იქნება, ცოლიკოური იქნება. Და სხვადასხვა, მაგრამ ჩვენ აქ ადგილზე მოგვეპოვება არაერთი ვაზის ჯიში, რომლებიც შედარებით ნაკლებად არის ცნობილი საქართველოშიც, ცხადია, და ასევე უცხოეთშიც. თუმცა ეს მათი პროდუქცია, აი ამ ჯიშებისაგან დაყენებული ღვინო, არაფრით არ ჩამოვარდება არც ერთ ჯიშს საქართველოშიც, უცხოეთშიც. რიგ შემთხვევებში შესაძლოა აღემატებოდეს კიდევაც რომელიმე ქართული ვაზის ჯიშისგან დაყენებული ღვინო, ესეთი უცნობი, რომელიც არის სხვა ცნობილი ჯიშებს. და ესეთი მაგალითების მოყვანა არაერთისა შეიძლება. დიდად საბედნიეროა, რომ ადგილობრივმა მოსახლეობამ, ქართველებმა დაიწყეს ნენელა აი ამ მივიწყებული ვაზის ჯიშების რაღაცნაირად აღდგენა, შეძლების დაგვარად აღდგენა, ყურადღების მიქცევა, ღვინის დაყენებაც კი. და არაერთი თვალსაჩინო მაგალითის ჩამოთვლა შეიძლება. მაგალითისათვის ქართლში შესაძლოა ჩინური, რომელიც მთლად გადაშენების პირას არ არის ყოფი, მაგრამ ფართო საზოგადოებისთვის ეს ჯიში უცნობია. მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ბოთლში ჩამოსხმულია ეს პროდუქტი, ფაქტობრივად ხელმიუწვდომელია ქართული ბაზრისათვის. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩინურის ღვინის დაყენება ქართლში გრძელდება, თანაც ქვევრში, თანაც აი ქართლის მეთოდით, ქართლური, ძველი ქართლური მეთოდით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე მნიშვნელოვანია მაგალითად ლეჩხუმის ერთი ძალიან საინტერესო ვაზის ჯიში, უსახელოური, რომელიც უკავშირდება ლეჩხუმისავე სოფელს, უსახელოს, საიდანაც უნდა იყოს, ვარაუდობენ, რომ აქედან უნდა იყოს წარმოშობილი აი ეს ვაზის ჯიში. და მისგან ადგილობრივი მოსახლეობა იღებს საკმაოდ მაღალხარისხიან, უნიკალურ ღვინოს. და ჩვენ ძვირფასო მაყურებელო ექნებათ იმის საშუალება, რომ ნახოთ როგორც ჩინებულის, ისე უსახელოურის, ისე მაგალითად ოცხანური საფერეს, დასავლეთ საქართველოს იმერეთის უნიკალური ვაზის ჯიში, წითელყურძნიანი ვაზის ჯიში, და ასე შემდეგ. აი ესეთი გადაშენების პირას შედარებით უცნობი ვაზის ჯიშების თან დაყენებული ღვინო. და ჩვენ შევიხედავთ ისეთ მარნებში, სადაც აი სწორედ ესეთი ღვინოები მზადდება და ყენდება. ჩვენ უკვე შემოვიარეთ ესეთი მარნები რამდენიმე, და ჩვენი მიზანია სწორედ ასეთი ამგვარი ჯიშების პოპულარიზაციას შეუწყოთ ხელი, რომ არ მოხდეს მათი გადაშენება, არ მოხდეს მათი სრულიად დავიწყება და გაქრობა. სამოთხეში ვართ რა, ულამაზესია იმერეთი. ჩვენ ახლა ჩამოვედით ოფჩაში. ეს სოფელი არის რაღაცით გამორჩეული, რაღაცით განსაკუთრებული. ალბათ ყველა სოფელი არის რაღაცით გამორჩეული, მაგრამ აქ არის ერთი ძალიან კარგი მარანი, სადაც ჩამოვედით სტუმრად, გადაცემა ქვევრისპირული, უგზარდა მამუკა ჩხეიძეებთან მოვედით ოფჩაში. ეს სოფელი არის განთქმული ოდითგანვე, აქ იყო განსაკუთრებული უძენი, განსაკუთრებული ვაზი, ღვინო. აქ ღვინის ქარხანაც იდგა და თავის დროზე, და
მოკლედ აი რაღაცით აი ყველანაირად გამორჩეული და შემკული სოფელია ეს და აქ არის ესეთი იმის განსაკუთრებულობას აი აქაურობას კიდევ ის უსვავს ხას რომ ცოლიკოური იმერული ცოლიკოური არსებობდა ესეთი დასახელებით ოფჩური ცოლიკოური როგორც ჩანს აი როგორც მანავის მწვანე სინამდვილეში კახური მწვანეა ხომ აი აქაც აი ესე უნდა იყოს ეს არის ოფჩური ცოლიკოურის სამშობლო ეხლა შევიდეთ ჩვენს მასპინძლებთან გავესაუბროთ მათ და რა თქმა უნდა შევიდეთ ბარანში მოვხადოთ ქვევრი და დავაგემოვნოთ აქაური ღვინოები ეს არის ესე იგი თქვენი ვენახი. როდის არის გაშენებული რომელი წელს? ეს ნაკვეთი არის გაშენებული დაახლოებით 5 წლის წინ. აი ახლა ამ წუთში ვიმყოფებით ჩვენ კრახუნის ნაკვეთში. გვერდზე არის ამოჩვენის გაშენებული დაახლოებით 22-25 წლის ვენახი არის. კაი ძალაში. ოფიკაური და ნუ გვერდზე ნაკვეთი გვაქვს კიდე. ეს არის ციცკა. ისე სულ შეეხება თეთრებს და წითლები. ვახ გაშენებული საკმაოდ დიდი ამგენთან შედარებით რა თქმა უნდა ოცხანური საფერე რომელიც საწარმოებისას გვაქვს აღებული და ნუ 7500 დირამდე არის გაშენებული ცოტა მოშორებით და რა მოსავალს გაძლევთ ეს ოცხანური ამ წუთში ახალი მოიარობა აქვს და ამ წუთში შაშანდელი მოსავალი ჩამოვასხით ჩვენ 1800 ბოთლი ეხლა ჯერ მოსაკრეფი არის და ნუ ეხლა დაზუსტებით ვერ გეტყვით რამდენი იქნება მაგრამ ნუ ჩაშანდელ მოსავალზე მეტი მეც ველოდებით და იმენ უნდა მოსავალს თქვენ გარკვეულ ნაწილს ქვევრებში ჭურებში აბინავებთ გარკვეულს არა მთლიანად ჭურებში მთლიანად თელი ნუ ვაყენებ ღვინოს ერთი წლის განმავლობაში ჭურში ვინახავთ თუ გადავწყვეტთ მე რომ კიდევ ერთი წლით დავაძლოთ გვაქვს საშუალება რომ ჭურში დავაძლოთ გავაგრძელებინოთ ან მუხის კასრებში რომ დავაძლოთ, აი მე საშუალებას ვაქვს, ეს უკვე ჩვენი არჩევანია. ნუ რა, ვენახი მე რამდენადაც ვიცი, შხამ ქიმიკატებიდან სისტემური პრეპარატები არავითარ შემთხვევაში. არანაირად გამოყენებული არის მხოლოდ და მხოლოდ ბიოლოგიური პრეპარატების შეწამლისათვის და ნიადაგის გამდიდრებისათვის პერიოდულად ბიოლოგიური სასუქები. ბიოჰუმუსი და ნუ ერთ სიტყვით ნატურალური მიმართულებას. ეს არის ჩვენი პერსპექტივა, ეს არის ისე მაინც ქართველი კაცისთვის ვაზი და ღვინო რა არის? ნუ სხვა საქმიანობა მე მაგალითად ვერ წარმოვიდგენია, ნუ ძირითადი პროფესიები არსებობს ქართველი კაცისთვის, მაგრამ საქართველოში იმ მეღვინეობა მევენახეობის რაიონში ქართველ მოსახლეს სოფელში რომ ვენახი არ ქონდეს, მე ვერ წარმოვიდგენია და საერთოდ სოფელიც აი ამ პიროვნებას ზარმაც და უღის პიროვნებად თვლის. ვისაც შეუძლია და არა აქვს. აქვს მიწის ნაკვეთი და იქვე. და ელემენტარულად აი თუნდაც 100 ძირი, 50 ძირი. გართობის მიზნით აქ არ არის საუბარი რაღაც წარმოებაზე, წარმოებაზე. უნდა გქონდეს ალბათ ვაზი და უნდა მოეფერო რამდენიმე. აუცილებლად ვიცი, ჯერ მარტო ყვავილობის დროს ისეთ სუნელი დგება, არა მარტო ვაზის ნაკვეთში, არამედ მთელ სეზონში აი ხა ჩვენთან რო გარეთ გამოსვლას და იმის არაფერი ჯობია. ალბათ არაფერი ჯობია. აკაურობამ აი ღვინო იცის ალბათ, ხო? კი კარგად მოუარე და სული და გონება ჩააქციე შიგნით. არ შეგეზარება ისეთი ღვინო დგება რომ აკაურობა ისეთი ღვინო იცის. უშნო კაცს არ დაელევნოთ. ამობდანდით და გავსი. ის არ მეპარებება რა, ხوار გაგვესინჭა თან. აუცილებლად, აუცილებლად. წავიდეთ მარანში. უშნო ასეთი არა ვარ გიორგი. აბა ნახოთ ჩვენი თქვენი მარანი. იმერული მარანი ღია. აქ ამშვიდობა და ბარაკა და სიკეთეში. ცოცხლეთი ცოცხლე. ესე იგი, როგორც იმერეთში, როგორც წესი იყო ძველად, როგორც ზოგ შემთხვევაში ღიაც, ღიაცის ქვეშაც კი იყო. ძალიან ხშირად არის, იმიტომ რომ აქ გარკვეული ნესტენიანობა ქონდეს, ან თიხას რომელთაც არის აღმეცილი ჭურები. მაგრამ ნუ ახლა ჩვენ მაინც სახურაში მოვაქციეთ, იმიტომ რომ აქ შემოდგომაზე ხშირად არის ხოლმე ცუდი ამინდი, კრეფის დროს, ღვინის მოვლის დროს და ამიტომ ვარჩიეთ რომ ძალიან ლამაზი მარანია თავის თელი თავის ინვენტარით და ეს რაღაც ძველი მამაპაპისეული დაახლოებით საუკუნის ქვევრები არის აქ. ეს ბაბუას ჩაყრილი და მაშინდელი. ანუ ძირძველი მარანია. ეხლა ჩვენს ოჯახს მეღვინეობა მოძგავს და მამაც
მეღვინე იყო. ოცხანური მეღვინე გახდოთ ამ რაიონის თავი მეღვინე იყო 10 წლების მანძილზე. Ჩვენ მართალია ასეთი ძმა არა ვართ პროფესიით მეღვინე, მაგრამ რატომღაც კი არა, აი საკმაოდ გვიან, მაგრამ მაინც ვარჩიეთ მეღვინეობის გაგრძელება ამ ოჯახში. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. შესანიშნავი, შესანიშნავია. ეხლა ცოლიკოური ასინდოთ ცოლიკოური. ცოლიკოური გასინდოთ. ახალგაზრდა. დაახლოებით 20-25 დღის დაწურული, დუღილი დამთავრებული აქვს, ფაქტიურად არის მაჭარი ჯერ და უწმენდავი, მაგრამ ახალგაზრდა გემრიელი ვინ. ძალიან კარგი. ესენი დრევია. ესენი არის გიორგი სასულეები, რომლებიც იმერეთში გაწდება ამ ლერწმის ხიდთან, ამ ბაბუკისგან. რამდენადაც მას შიგნით ფუღურო აქვს. ეს იხმარება, როდესაც დაიდუღებს მაჭარი. და უკვე აქტიური დუღილი არ არის. სანამ დაილექება და ჩამოიწმინდება პირველადი ლექვით. კი. მანამდე აი მას დაუტანებენ ხოლმე და შემდგომ დაგმისამენ თიხით. რო აქედან ჰაერმა გაზმა, რა თქმა უნდა, შიგნი წნევით არ დაგროვდეს ის გაზი. მაგრამ ამას აქვს ერთი თავისებურება. აუცილებლად ნოემბრის შუა რიცხვებში, თუ არ ვწდები 15 თუ 18 ნოემბერს, ეს უნდა ამოიღო და გადაგნისო გერმეტულად ჭური. 15 რატო? აი ძველებული თქმულებიდან გამომდინარე, ჭინკა მიდის 15-ში და რომ არ მიეპაროს და თავისი ჭინკური ზრახვები არ აღისრულოს, უნდა მოაცილო ეს ზრახვებს. და დაილუქოს. და დაილუქოს ბოლომდე. ჭინკა რო არ წაეპაროს ერთ სიტყვით. წაეპაროს, რა თქმა უნდა. ისე თუ ნახია ვინმეს წაპარული ჭინკა ქერზე. არც გადმოცემით გამიგია და არც მინახავს ადამიანი, რომელსაც წაპარული კი არა საერთოდ ჭინკა ენახოს. ბავშვობაში გვეშინებს. ბავშვობაში გვაშინებდნენ ხოლმე. დაიწინეთ ორი ჭინკა მოვა. ჭამეთ ორი ჭინკა მოვა. და წარმოდგენილი ქონდა რა რაღაცა. აბა, ჩვენი ორში მოცაქ არის. ოხოხოხო. რა არომატია. როგორი სურნელი, სურნელი ამოვიდა. მაჭრობა რომ ამბობენ ხოლმე პერიოდი მაჭრობა. ახლა იმერეთში ვართ ჩვენი გადაცემა ქვევრის პირული. სტუმრად, მოდით იმერეთს მიულოცოთ შემოდეკი, შემოზგომა. და ბარაქიან ხავერი ყოფილიყოს. ერთმა სიკეთეში მოახმაროს ყოველი ტევანი და ყოველი ჭირნახული. იმერეთს და თელ საქართველოს. მრავალი შემოდგომა გაუთანოთ ქართველებს. ყავიანდა ბარაქიანი. შრომა დაფასებულეთ ხალხს. ო. აი აქ უკვე დაფასებულია შრომა და ეგარი. ესეთი საოცარი ღვინო ახალგაზრდა მაჭრობაში რომ ესეთია მე რაღა იქნება. კარგია, ძალიან კარგი, შესანიშნავი. ისე ოცხანურიც აქ თქვენ. დიდი სიამოვნებით. აა ახლა ოცხანურიც ეს არის ჩვენი მთავარი, რომ იყვიან ბრენდი. ოცხანური საფერე. კი ბატონო. ეს არის ძალიან იშვიათი და თანაც ნუ სამწუხაროდ დღეს იშვიათია. თორე ძველად ბევრი ყოფილა როგორც ჩანს და მაგრამ თითქმის გადაშენების პირზე იყო მისული ეს ჯიში. მაგრამ ეხლა ნელ-ნელა მოკიდა მოსახლეობა მხელი. ახლა ბევრს არ აქვს როგორც დაუშვათ საწარმოო ჯიშად ეს გაკეთებული, მაგრამ რამოდენიმე ათეული ჯიში თითქმის ხშირად შეგხვდებათ. შემოვიდა ნენელა საქმეობაში რომ ვენახში აქვს. შემოკეთილოს დუმარო დასუბრის ამ შენებელო. მაი ჩვენი ცნობილი ოცხანური საფერე. სხვათაშორის ძალიან ინტერესდებიან უცხოეთიდან, ღვინის სპეციალისტები, სწორედ აი ამ კონკრეტული ღვინით. მათ შორის ისე იყო, ანუ იშვიათი არის ჯერჯერობით, მაგრამ იმედია რომ გაშენდება და უფრო მეტი რაოდენობით იქნება. ესეც ქვევრში ხო? ქვევრში. ესეც აუცილებლად ქვევრში ჭაჭასთან ერთად დუღს დაახლოებით 5-6 დღე. შემდგომ ხსნი ჭაჭი და ანუ ფერის და სიკეთე რო გადაეცეს. პიგმენტაცია და ყველა ის კეთილი თვისებები რაც ჭაჭას გააჩნია რომ გამოიტანოს ამ აქტიური დუღილის დროს, შემდგომ ხსნი ჭაჭიდან და აგრძელებს მარტო წვენი დუღილს.
Semgomise vigniseba ჭური, გარკვეული პერიოდის შემდეგ ის სკელი მას არაც გროვდება დალექილი ლექისა. Იქიდანაც იხსნება და ნუ მე მთელი წლის განმავლობაში დაახლოებით 6-7 ჯერ გადაღებით ბუნებრივი ლექვით ყოველგვარი მექანიკური პროცესები ჩარევს გარეშე ფილტრაციებით და ასე შემდეგ, რაც ჩამოილექება ბუნებრივი ლექვით, დგება ღვინოში დაახლოებით 500 ბოთლი ჩამოვასხით, ანუ 2012 წელს. 12-ის კი. 13 წლის. ეხლა 2013 წლის ჩამოვასხით 1850 ბოთლი გამოვიდა. ოჰო, დავგოლებული. მაგდენი ღვინის დამლევი მე და ჩემი ძმა ვერა ვართ მაგრამ და მით უმეტეს დიდი დროდადება, დიდი ძრა. დიდი ღვინის 1800 ბოთლი არ არის ის რაოდენობა რომ დავიშალოთ შევთავაზოთ საზღვარგარეთ. კი. თუმცა სურვილს თუ გამოთქვამს ვინმე უარს არ ვიტყვით. ისე აგონებდი რა თქმა უნდა. ისე ოცხანური როდის იკრიფება? ოცხანური იკრიფება ნოემბრის დასაწყისში, ნუ დაახლოებით პირველი 10-12 ნოემბრის ფარგლებში, აი ესე ამ ინტერვალში. ოღონდ ჭირდება შემდგომ ინტენსიური შაქრიანობის გაზომვა, დაახლოებით 2 დღეში ერთხელ, 3 დღეში ერთხელ, რომ მივა კონდიციაზე, მაშინ უნდა მოვიდეს. თქვენი გამოცდილებით ეს კონდიცია რამდენია შაქრიანობა? Ну, დაახლოებით 22 градуსზე მაინც უნდა მივიდეს შაქრიანობა, რომ შემდგომ დადგეს ღირსეულობა. რომელიც ავკა თუ როგორ ბძანეთ წერან უშნო კაცარდაელი ვინმეზე იგი მოდეს მე როგორც ექიმი მინდა დავამატო რომ შეიძლება ეს კლინიკური გამოცდის ჩატარება ოცხანური საფერის მე მგონი ეს იქნება ერთ-ერთი უპირველესი წამალი სოფლიოში იმისათვის რომ ათეროსკლეროზის პრობლემები თუ არ მოიხსნეს კი მაინც შემცირდეს მაინც გარკვეულ წილად მაინც დაძლეული იქნეს მაგრამ პატარა დოზებით დიდი დოზებით არა ქართულ დოზებზე არის საუბარი არ ვიღლაფარ კი არა მადლობას მოგახსენებთ და წარმატებებს გისურვებთ კიდევ ერთხელ გაიხარეთ და შესანიშნავი წინვალე ღვინოა და კიდევ ერთხელ იმასაც გისურვებთ რომ ბევრ ადამიანს ბევრ ქართველს აიღოს მაგალითი სწორედ აი თქვენი მარნიდან რომ ეხლა საქართველოს მეღვინეობა შეჭირებულ დღეშია, საკმაოდ შეჭირებული, როგორც ჩვენი ქვეყანა ისე. და გვჭირდება ერთობლივად აი ესე გაძლიერება და ჩვენი საქმე არის ვაზი და ღვინო, ხომ? თქვენიც და რაღაც აი გაგლოცოთ და გლოცოთ. საფერავი ხრიხვი ოცხანური საფერე ალასირხვა კაპისტონი ჩხავერი და კაბერნე ჩხავერი და კაბერნე რკაციცელი ოჯარეში თავგვერი ბინო კაჭიჭი ჩინური ხისი შავ კაპიტო მუჯურეთული და შარდონე Тетра куну запуте шури, ларджу ларджу да горула, Александроули усахелури, Цоликоури герахуна, Цоликоури герахуна, Кирц магара гарделтелана, Целшави да амалаху, Цицка джаничка памачана ури, Аладастури адеса, ნაკლებ დროს დაუთმობ შურს ცოტა მეც თუ გაუღიმებთ ერთმანეთს მივესალმებით დაუთმობთ გზას ცოტა მე დროს თუ დაუთმობთ მიზას ცოტა ნაკლებ დროს გავატანთ ქარს მერე დავსხდეთ და ღვინოდ დავისხდეთ ისდევ სხვაც სხვილი ჯამით
ერთმანეთს ვეუბნებოდეთ, ასე აივსენ ჩანით.